ვასწავლობთ სასერტიფიკაციო გამოცდები ფიზიკაში 2022 წელი, ამოცანა ნომერი 22. ნახატზე გამოსახულია კონდენსატორების ბატარეაო. თავდაპირველად კონდენსატორები დაუმუხტავია, მომჭერებზე მოსდეს გარკვეული ძაბვა. C ტევადობის კონდენსატორი დაიმუხტა Q მუხტით. განსაზღვრეს კონდენსატორის ბატარეის მუხტი, ესე იგი. დავწეროთ მოცემულობა. მოცემულობით გვითხრეს, რომ C ტევადობის კონდენსატორი, ესე იგი QC დაიმუხტაო Q მუხტითო და ჩვენ გვეკითხებიან გავსაზღვროთ მთლიანი Q ბატარეის მუხტი. რისი ტოლი გახდებოდა? კი ბატონო, გავადიდოთ ახლა ეს სურათი. ნუ პირობითად ეს იყოს C1, ეს იყოს C2, ეს იყოს C3. და ეხლა პირველ და მეორე კონდენსატორებზე გამომდინარე იქიდან რომ ამ შემთხვევაში პირველი და მეორე კონდენსატორები მიმდევრობით არიან შეერთებული. შესაბამისად, ერთი შეფარდებული, მოდი ეს წერტილი იყოს პირობითად, აი ეს წერტილი იყოს A წერტილი, ეს წერტილი იყოს B წერტილი, AB უბანი რო განვიხილოთ, ერთი შეფარდებული C AB-ზე, AB უბანზე, ტოლი იქნება კონდენსატორის შებრუნებული სიდიდე AB უბნის ტოლი იქნება ცალკეული კონდენსატორების შებრუნებული სიდიდეების ჯამი, ერთი შეფარდებული C1-თან პლუს ერთი შეფარდებული C2-თან. C1 და C2-იც ორი C არის, მოდით ეს გავითვალისწინოთ. ეგ გვექნება ორები. შესაბამისად ეს ტოლი იქნება ორი შეფარდებული 2C-თან, ესენი შეგვეკვეცება. შესაბამისად და აქედან გამოგვდის, რომ ერთი შეფარდებული CAB-ზე ტოლი არის ერთი შეფარდებული C-სთან, საიდანაც CAB უბნისთვის მივიღეთ ტევადობა C-ს ტოლი. კი ბატონო, ეხლა მეორე მხრივ ჩვენ გვითხრეს, რომ Q C-ზეო, C ტევადობის კონდენსატორი დაიმუხტა Q-თიო, შესაბამისად QC ტოლი არის Q-ი და მეორე მხრივ ეს ტოლი არის UC-ი. CU-ი, მოდი ეს დავწეროთ, CU. ნუ ეს საიდან გამომდინარეობს? გამომდინარე იქიდან, რომ C განიმარტება ტევადობა როგორც Q შეფარდებული U-სთან. შესაბამისად Q აქედან CU-ს ტოლი გამოგვდის და მიმდევრობით შეერთებული უბნისთვის რა გვექნება? Q AB უბნისთვის ტოლი გამოგვდის C AB უბანზე გამრავლებული U-ზე. C AB უბანზე ესეც C-ს ტოლია, როგორც ხედავთ. ეს არის C-ს ტოლი, კი ბატონო, ანუ ესეც Q ყოფილა, ხო? გამომდინარე იქიდან, რომ ზემოთ QC-ს უტვის. შესაბამისად, სრულისთვის Q ბატარეისთვის, ბატარეის მუხტის ტოლი იქნება Q C უბანზე ცალკე მუხტი დამატებული Q AB უბანზე ცალკე მუხტი დამატებული. ეს ტოლი არის Q C უბანზე არის Q-ს ტოლი, ამას კიდე დაემატება Q AB უბანზეც Q-ს ტოლია. ეს კი ტოლი იქნება 2QC. შესაბამისად, საბოლოოდ დავწერთ პასუხს. კონდენსატორების ბატარეის მუხტი, Q ბატარეის მუხტი ტოლი ყოფილა 2QC. პასუხი B.